მეექვსე წელია ვარ ოჯახის ექიმი და პედიატრი იმედიელში, ყოველდღიურად 30-40 პაციენტს ვხვდები. Თუმცა არის გამონაკლისი სიტუაციები, მაგალითად პანდემიის დროს 100 პაციენტზე მეც უწევდი ონლაინ კონსულტაციას. Ყველაზე დიდი გამოწვევა ჩემთვის ყოველდღიურ საქმიანობაში არის სწორი სტრატეგიის შემუშავება პაციენტის გამოსაჯანმრთელებლად. Ხოლო რაც შეეხება ექიმის როლს დღევანდელ რეალობაში, ექიმი ზრუნავს პაციენტის არამარტო ფიზიკურ, არამედ სულიერ და სოციალურ კეთილდღეობაზე. ჩემს ყოველდღიურ საქმიანობაში გამოჯანმრთელებული და მადლიერი პაციენტი მაძლევს მოტივაციას, უფრო მეტი ენთუზიაზმით ვემსახურო ჩემს საყვარელ საქმეს.